Яг гэрээ таргамаас яраа чи яа. Яг чинасаар их тагж мэл. Чадобь. Ро. Удаа мактарго. Орын самитд тадрах хүн гамаавд тавьсан полисоны систем мэд гэнэ. Тэпдэ перила бара гайма. Мокта бас их тагсан мокта. Рад би манхана шарай нарж да. Омара тэ майнда май качны буу хаф хэмшэн том сумуу тэтгэрсэн. Хит ижиш гасаг гүми гими таргамаас ижиш да туурай манханаш. Ависи аппарат онда э петкебиат. Шэлэбэ он твитон миси тавэс блэс манхана. Шэлэбэ. Так диро бохта. Როგორ შეიძლება ხა დააბრალო მაგ ამეთ საბეორეს, მაგრამ ხო გაკეთდა? ან ვისი თქვა რა იფეთქებდა თაგაბაძე თავს? ისიკი ვიღაცამ გააკეთა რა. მერე არა ეს ლამაზი. ყველა ჩაიხედოს მის გულში და მიიღოს ანალიზი, როგორია ოჯახი რო ხარ? მანქანაში და რო აფეთქდება მანქანა. ოცნებას უფრო აწყობდა მაგი. ფრეზარი კიევული სენა სააკაშვილის დაბური სენარი. ამის არჯერა. არჩევნების დროს ერთმანეთის დახოცვა აწყობს მაგის სპეციალისტების ისიც მახეთ მართული როცა უნდა თუმე საფეთქება აფეთქებენ მოეჭვენ როგორ იყო მაგი დამონტაჟებული და როგორ დაზიანდა უკრაინაში ახლა ხან ჟურნალისტი აფეთქეს რომ უნდა მისი აფეთქება პრობლემა დააფეთქება შეიძლება სხვაც იყოს ჩართული და ასეთი პარტიაც არ იყოს, გავიციებ, კერჩო მრავი. ხან ეყავდა რომ ის არ გამაძეს, იგი და მის გამ ჟარები არ გუგულია, ახლა მოსღებილია ასე ბატონი. ჩემი აზრით, ოთინას არ ფასობული თერაპია. იქო დათკმული სცენარი. აი როგორ შეგორდნენ საფეთქება იყო დამაჯერებელი, ისეა მაგის საფეთქება დამაჯერებელი. მე მგონი დათკმული სცენარია.